იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში. მესტიაში ახლოს მომავალში ნოტარიუსის ოფისი ამოქმედდება. ამ თემაზე საქართველოს იუსტიციის მინისტრმა მესტიაში სტუმრობისას ისაუბრა. თია წულუკიანის განცხადებით, სვანეთში დღემდე არ არის ნოტარიუსი, რაც ადგილობრივებს სანოტარო მომსახურების მისაღებად სხვა რაიონში გამგზავრებას აიძულებს. ამ პრობლემის გარდა მინისტრმა მესტიაში აღმსრულების არსებობის და პროკურორის ოფისის გაძლიერების აუცილებლობაზეც ისაუბრა. დღესვე თია წულუკიანი მესტიის იუსტიციის სახლს პარლამენტის წევრ ვიქტორ ჯაფარიძესთან ერთად ეწვია. მენი პრიორიტეტები არის ის, რომ მთიანი რაიონები არ დაიცალოს, აქედან გამომდინარე მესტიაში, ლენტეხში, ცაგერში და აგრეთვე თიანეთში, სხვა ყველა იმ ადგილას, სადაც შეიძლება ერთჩვენიერ დღეს თუ სახელმწიფომ არ მიაქცია მათ ყურადღება, დაიწყოს სოფლების და დაბების დაცლა. იუსტიციის სამინისტრომ ყველა ღონე იხმაროს იმისთვის, რომ აქ გაჩნდეს ნოტარიუსი, აქ იყოს აღმასრულებელი, აქ იყოს მოსამართლე, პროკურორს ყავდეს თავისი შესაბამისი შტატი, იყოს კრიმინალური ექსპერტიზისა და ნარკოტესტების ჩატარების შესაძლებლობა და ყველა ის შესაძლებლობა, რაც უწყებათა შორისი სამუშაოს გაძლიერების შედეგად უნდა დადგეს მთიან რაიონში. აიღეთ პასპორტი, პირადობის, დაბადების და ქორწინების მოწმობები, მიიღეთ მოქალაქეობა, დაარეგისტრირეთ ქონება თუ ბიზნესი, ისარგებლეთ დასრულებისა და ნოტარიუსთა პალატის სერვისი, გაეცანით მუდმივად განახლებათ სტატისტიკასა და საინტერესო ფაქტებს, მიიღეთ პასუხი თქვენთვის აქტუალურ კითხვებზე საიტის გიდისგან 24 საათის განმავლობაში. www.house.gov.gr. იუსტიციის სახლი. ყველაფერი ერთ სივრცეში.